თემები, რომლებიც გვეხება. საკითხები, რომლებიც ყოველთვის აქტუალურია. ყოველ ოთხშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე ტელერადიო კომპანია ქვემო ქართლი წარმოგიდგენთ რადიო იმედის გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9. მოგესალმებით, რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. პროფესიულ პროგრამებზე რეგისტრაცია 4 ოქტომბერს გამოცხადდა, სად უნდა გაიარონ მსურველებმა რეგისტრაცია, როდემდე გაგრძელდება ეს პროცესი და რა უნდა ვიცოდეთ პროფესიული განათლების შესახებ. დღეს ჩვენ საუბრობთ პროფესიულ განათლებაზე, წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის წუმარს ირინა წეროძეს, პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროს. დიდი მადლობა ქალბატონო ირინა სტუდიაში მობრძანებისათვის. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მოგესალმები მსმენელებს. ქალბატონო ირინა, როგორც უკვე აღნიშნე, რეგისტრაცია დაიწყო 4 ოქტომბერს. როდემდე შეძლებენ მსურველები რეგისტრაციის გავლას და როგორ უნდა გაიარონ მათ რეგისტრაცია? საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ 4 ოქტომბერს გამოაცხადა რეგისტრაცია პროფესიული განათლების მიღების მსურველებისათვის. ეს პროცესი გასტანს 15 ოქტომბრამდე, 15 ოქტომბრის ჩათვლით და რეგისტრაციის გავლა ნებისმიერ მსურველს შეუძლია საქართველოს მასშტაბით არსებულ ყველა რესურს ცენტრში, ასევე პროფესიულ სასწავლებელში, რომელიც აცხადებს მიღებას და ასევე ჩვენ უკვე ორი მიღების ფარგლებში შემოვიტანეთ, ასე ვთქვათ, გამარტივებული სარეგისტრაციო ელექტრონული რეჟიმი და ონლაინ რეგისტრაციის გავლა ასევე შესაძლებელია VET-MSG ვებგვერდის საშუალებით. თუ არსებობს უკვე სტატისტიკა ამ დროისათვის რამდენმა აპლიკანტმა გაიარა რეგისტრაცია? დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ფაქტიურად ყოველდღიურად ვაკვირდებით მონაცემებს. დღევანდელი მონაცემებით რეგისტრაცია გავლილი აქვს 6200 აპლიკანტს. ამ მიღებისათვის ჩვენ სულ თავისუფალი ადგილების რაოდენობა ამ etap-ზე გვაქვს 9000-მდე თავისუფალი ადგილი. ძირითადად ტენდენცია არის ხოლმე ისეთი, რომ ბოლო დღეებში ხდება უფრო მეტი აპლიკანტის მომართვა და რეგისტრაციის მონაცემები განსაკუთრებულად იზრდება ბოლო დღეებში. ჯერ კიდევ ყველა მსურველს აქვს დრო ფაქტურად ეს ერთი კვირა, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ ამოარჩიონ მათთვის სასურველი პროფესია, პროფესიული პროგრამა, მათთვის სასურველი სასწავლებელი და დარეგისტრირდნენ არა მხოლოდ ერთ არჩევანზე, ანუ გააკეთონ არა ერთი არჩევანი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა სურველმა და აპლიკანტმა იცოდეს, აუცილებელია გავაკეთოთ რამოდენიმე არჩევანი ერთი მიმართულების ქვეშ. იმიტომ რომ თუ კი და მოგახსენებთ, ამაზეც ალბათ ვისაუბრებთ, ასე ვთქვათ, ძალიან მოთხოვნად პროგრამებზე, სადაც კონკურსი ძალიან მაღალია, იმისათვის რომ ჩვენ უზრუნველყოთ, ასე ვთქვათ, პირის ინტერესების შესაბამისად მათი ჩარიცხვა მოხდეს, მათი ჩარიცხვა პროგრამებზე, თუ კი ვერ მოხდა მის მიერ გაკეთებულ პირველ არჩევანზე, მას საშუალება უნდა ქონდეს, რომ ჩაირიცხოს, ვთქვათ, მონათესავე პროგრამაზე მეორე და მესამე არჩევანის. ანუ ჯერ განიხილება პირველ ადგილას, რომელიც მას პირველ, რა თქმა უნდა, ანუ უმაღლესი აქ ამ შემთხვევაში განსაზღვრული მნიშვნელობა. დიახ, რა თქმა უნდა, უმაღლესი ქულების დაგროვების შემთხვევაში, ანუ გამსვლელი ქულა გამომდინარეობს, რა თქმა უნდა, კონკურსიდან, თუ კი მან მიიღო დამაკმაყოფილებელი ქულა, რომელიც საჭირო ამა თუ იმ პროგრამაზე, ამა თუ იმ კოლეჯში მოსახვედრად, რა თქმა უნდა, ის პირველ არჩევანზე შეიძლება მოხდეს, თუ არა და რიგითობის მიხედვით როგორ ხდება რანჟირება ჩარიცხვების პრინციპი დაახლოებით არის იგივე, რაც არის უმაღლეს სასწავლებელში, ანუ მოხვედრის და ჩარიცხვის პრინციპი, თუმცა როგორც იცით, ტესტები, რომელსაც გადიან აპლიკანტები პროფესიულ პროგრამაზე მოსახვედრად, არის გაცილებით მარტივი, ანუ ეს გახლავთ მხოლოდ საბაზისო უნარების გაზომვისაკენ, ასე ვთქვათ, მიმართული ტესტი, იმისათვის რომ მოხდეს აი მიმართულებების ქვეშ გაერთიანებული პროგრამებზე, ასე ვთქვათ, დაშვება იმ ადეკვატური უნარების მქონე ადამიანებს. ანუ ტესტის ტიპი, აი რეგისტრაციის პროცესს რომ დაუბრუნდეთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ელექტრონულადაც აქვთ შესაძლებლობა, რომ გაიარონ რეგისტრაცია. იმ შემთხვევაში, თუ ელექტრონულად არ გადიან რეგისტრაცია, ასე ვთქვათ, არის თუ არა საჭირო, რომ თან იქონიონ რაიმე მნიშვნელოვანი დოკუმენტაცია, ან რა უნდა გაითვალისწინონ, აი ამის შესახებაც რომ მივაწოდოთ დეტალური ინფორმაცია ჩვენს მენეჯერებსაც და მაყურებლებს. რომ ვებგვერდი, რომლის საშუალებითაც ხდება ონლაინ რეგისტრაცია, ყოფილიყო მაქსიმალურად ინფორმაციული, ანუ ნებისმიერი ტიპის კითხვაზე პასუხი, რომელსაც აპლიკანტი სვავს, თუ კი ის მიდის კოლეჯში, ან მიდის რესურს ცენტრში და იქ ხდება ადამიანი, რომელიც მას უხსნის იმ ყველა ან აუცილებელი ინფორმაციას აწვდის, რომელიც მან უნდა იცოდეს, ესეთივე ინფორმაცია ფაქტიურად ყველაფერი
არის მოცემული აი ამ ვებგვერდზე. Ანუ ჩვენ გვაქვს მაგალითად პროგრამების დასახელება, თუმცა შეიძლება პროგრამის ასე ვთქვათ თვითონ მისი დასახელება არ იძლეოდეს იმ სრულ ინფორმაციას, რომელიც აპლიკანტს აინტერესებს. თუმცა არსებობს, რა თქმა უნდა, აი ამ პროგრამის ქვეშ უკვე განსაზღვრული არის რამოდენიმე წინადადებაში ახსნილია თუ რას გულისხმობს ესა თუ ის პროფესია. რას გულისხმობს სხვადასხვა პროგრამები გვაქვს ჩვენ, იქ არის საგნობრივი პროგრამები და მოდულური პროგრამები. ანუ როგორ მოახდინოს იდენტიფიცირება, რომელი ურჩევნია მას. Სწორედ ეს განსხვავებებიც მოცემული არის ვებგვერდზე. სწავლის ხანგრძლივობა მოცემულია ვებგვერდზე. ასევე გახლავთ კოლეჯების ჩამონათვალი, რომლებიც ახორციელებენ, რა თქმა უნდა, ლოკაციების მიხედვით. თუმცა, თუ კი ადამიანს არ აქვს გადაწყვეტილი, რა პროფესიას ირჩევს და მას უნდა რომ მიიღოს პროფესიული განათლება და აქვს რაღაცა ფართო ინტერესები, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ყოველთვის ჯობია მიაკითხონ სასწავლებლებს, სადაც მათ დახვდებათ პროფორიენტაციისა და კარიერის დაგეგმვის მენეჯერი და მთლიანად, ასე ვთქვათ, კოლეჯის თანამშრომლები ამ პერიოდში არიან მობილიზებული იმისათვის, რომ დაეხმარონ აპლიკანტებს მათთვის სასურველი პროფესიის არჩევაში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უკვე სწავლის მიტოვების მაჩვენებლის და შემცირებისათვის, რომ ადამიანს, ვთქვათ, არ გაუჩნდეს იმის განცდა, რომ ეს არის ყო ის პროფესია, რომელიც მან აერჩია. ამიტომ სანამ პროფესიის არჩევას გააკეთებს, მას კოლეჯში დახვდება სწორედ ის ადამიანი, რომელიც მაქსიმალურად მიაწოდეს და დაეხმარება გააკეთოს არჩევანი ამა თუ იმ პროგრამას. ვის შეუძლია რომ გაიაროს რეგისტრაციას? ესე იგი, რეგისტრაციის გავლა შესაძლებელია საბაზო განათლების მქონე პირებისათვის, ანუ ეს გახლავთ 9 კლას დამთავრებული ადამიანები, რა თქმა უნდა, ყველა პროგრამაზე არა, მაგრამ ძირითადად შესაძლებელია 9 კლას დამთავრებული ბავშვების რეგისტრაცია მიიღება პროფესიულ პროგრამაზე, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ზედაზღვარი, ასაკობრივი ზღვარი პროფესიულ განათლებაში არ არსებობს. ანუ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ასაკში შეუძლია მიიღოს პროფესიული განათლება. პროგრამების ხანგრძლივობა არის დაახლოებით წელიწად-ნახევრიდან სადღაც დაახლოებით 2 წელიწად-ნახევრამდე და მხოლოდ რეგისტრაციის პროცესში საჭიროა პირადობის დამადასტურებელი მოწმობა. ამას ვაკეთებთ ონლაინ რეჟიმში, თუ ვაკეთებთ ადგილზე მისვლით რესურს ცენტრსა და კოლეჯში, აუცილებლად თან უნდა გქონდეს პირადობის მოწმობა. გარკვეული სიახლეები იგეგმება, თქვენ ახსენეთ 9 კლას დამთავრებულები, თუმცა იგეგმება გარკვეული სიახლეები ამ მიმართულებითაც. დიახ, იქნებ აი ამ სიახლის შესახებაც ვისაუბროთ. ძალიან ბევრი სიახლე არის ფაქტიურად ყოველ წელს პროფესიულ განათლებაში, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ვახორციელებთ რეფორმას და ფაქტიურად ჩვენ ვცდილობთ, რომ ძალიან სწრაფად მოვახდინოთ ის ძირითადი ინტერვენციები, რომელიც მოქმედებს სწორედ ხარისხზე, ხელმისაწვდომობაზე და ასე ვთქვათ აპლიკანტების და სტუდენტების ინტერესებშია. ყოველ წელს ჩვენ მიღებისათვის, ყოველი მიღებისათვის გვაქვს ასე თუ ისე საკმაოდ მნიშვნელოვანი და დიდი მასშტაბური სიახლეები, რასაც ვთავაზობთ აპლიკანტებს. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროცესში გახლავთ, რა თქმა უნდა, სისტემის, ასე ვთქვათ, მოდერნიზაცია და მისი ფუნდამენტური ცვლილება, რისთვისაც აუცილებელია საკანონმდებლო ცვლილება. დღეს ჩვენ ფაქტიურად პროფესიული განათლების შესახებ საქართველოს კანონი არის ძალიან, ასე ვთქვათ, მოძველებული და არ უწყობს ხელს რეფორმის განხორციელებას, რომელსაც 2013 წელს და რომის განხორციელება 2013 წლიდან დაიწყო განათლების სამინისტრომ და აი ეს პერიოდი სწორედ დაეთმო სწორედ ახალ კანონზე მუშაობას, რომელიც ფუნდამენტურად ცვლის მთლიანად პროფესიული განათლების სისტემას და ასე ვთქვათ, მას პროფესიული განათლების სისტემას აი ამ კანონის მიღებით შეექმნება უკვე ძალიან მყარი სამართლებრივი საფუძველი იმისათვის, რომ ის აღარ იყოს გათიშული განათლების სხვა საფეხურებიდან და ამაში გულისხმობ იმას, რომ მაგალითად თუ კი 9 კლას დამთავრებული დღეს თუ კი აირჩევდა პროფესიულ პროგრამას, მას მერე შემდგომში ჩაკეტილი ჰქონდა გზა უმაღლესი განათლებისაკენ. ამ კანონით აღმოფხვრილი არის სწორედ ეს ჩიხი, ეგრეთ წოდებული საკანონმდებლო ჩიხი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ზოგადი განათლების კომპონენტები, ანუ სასწავლო შედეგები, რომელიც მიიღწევა მე-11-მე-12 კლასში, პროფესიულ პროგრამში იქნება ინტეგრირებული და პროფესიული საკანონმდებლო პროგრამის დასრულების შემდეგ პირს ექნება გათანაბრებული იქნება ის ზოგადი განათლების ატესტატთან და ამ შემთხვევაში მას გახსნილი ექნება გზა უმაღლესი განათლებისაკენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ესეთი მასშტაბური ცვლილება, რომელსაც სისტემა, ასე ვთქვათ, განიცდის, თუმცა კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი და არაერთი სიახლე არის ახალი კანონით გათვალისწინებული. ეს გახლავთ დამსაქმებლების უფრო მეტი და მყარი გარანტიები პროფესიულ განათლებაში მონაწილეობის შემთხვევაში, როგორც პროგრამის დიზაინის შედგენის შემთხვევაში, ასევე განათლების მიწოდების პროცესში და ასევე სტუდენტის შეფასების პროცესში დამსაქმებლების მონაწილეობა, ასევე ეს გახლავთ დამსაქმებლების რესურსების, ეგრეთ წოდებული ტრენინგი
ჩვენი ცენტრების ასე ვთქვათ ერთიან სახელმწიფო სივრცეში შემოყვანის დასთან დაკავშირებით, როდესაც მათ მიერ გაცემული სერტიფიკატი შესაძლებელია გახდეს უკვე სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატი, რაც ასე ვთქვათ ხელს შეუწყობს სწორედ ანუ პროფესიული განათლების პოპულარიზაციასაც და ასე ვთქვათ დაფარვის გაუმჯობესებას, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, მათი ქსელი არის ძალიან ფართე დამსაქმებლების ტრენინგ ცენტრები და არაერთ დამსაქმებელს დღეს აქვს თავისი ტრენინგ ცენტრი, სადაც უზრუნველყოფილია სწორედ ის ხარისხი, რომელსაც ითხოვს თვითონ დამსაქმებელი და რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ პირი დასაქმდეს, და აი ეს ფორმალიზება ამ სისტემის არის გათვალისწინებული კანონში. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა არის ასე ვთქვათ ზრდასრულთა განათლების სისტემის ფორმალიზებაც. დღეს ჩვენს სისტემაში არ არსებობს ზრდასრულთა განათლების ფორმალური სისტემა, ანუ მომზადება გადამზადების სისტემა, არ არსებობს ასე ვთქვათ ფინანსური წახალისება და ფინანსური უზრუნველყოფის მექანიზმები მოზარდებისათვის, და დღეს როგორც ახსენეთ, არ გვაქვს ჩვენ ზღვარი ასე ვთქვათ ასაკობრივი, და ეს ადამიანები, რომლებიც ვთქვათ არიან 9 კლასს დამთავრებულები და ასე მე შემდგომში ასე ვთქვათ მოზარდებიც, ყველანი ერთად იყრიან თავს და ერთ ჯგუფში სწავლობენ ამა თუ იმ პროფესიას, თუმცა მომავალში იქნება დიფერენცირებული სწავლების ორგანიზებაც განსხვავებული იქნება და იქნება მომზადება გადამზადების საშუალება, რომელიც არ არის აუცილებელი, რომ ვთქვათ იყოს მაინდამაინც ორწლიანი, შეიძლება იყოს უბრალოდ გადამზადება მოკლევადიან პერიოდში. ქალბატონო ირინა, თქვენ ახსენეთ ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებზე და სიახლეებზე ისაუბრეთ, რომლის განხორციელებაც იგეგმება ალბათ უახლოეს მომავალში, როდის შევა თქვა ეს ცვლილებები ძალაში, და გარდა ამისა მნიშვნელოვანია, როდესაც მუშაობდა სამინისტრო აი ამ ცვლილებებზე, გათვალისწინეთ კვლევები, რამდენად იყო თვითონ დამსაქმებლები, რამდენად იყვნენ ჩართულები და ინტერესებული პირები, ანუ ეს არის მუშაობის შედეგად მიღებული ცვლილებები და ფართე დისკუსიის ანუ პროცესი იყო აბსოლუტურად ღია და გახსნილი. დაახლოებით 3 წლის განმავლობაში სპეციალურად შექმნილი სამუშაო ჯგუფი მუშაობდა საწყისი ეტაპიდანვე, მუშაობდა სწორედ ანუ ზოგადად სიტუაციურ ანალიზზე, მე საერთაშორისო პრაქტიკის გაანალიზებაზე, და სამუშაო ჯგუფი იყო ძალიან დივერსიფიცირებული, აქ გახლდათ მოწვეული როგორც ასე ვთქვათ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლობა, დამსაქმებლები, ასოციაციები, ჩვენი სოციალური პარტნიორები, საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმომადგენლები, უწყებები, რომლებიც ასე თუ ისე ჩართულნი არიან დასაქმების შრომისა და ასე ვთქვათ განათლების სისტემაში და ასე ვთქვათ ეკონომიკის განვითარებაში, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი აქვს პროფესიულ განათლებას, ანუ ფაქტორად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროცესი იყო აბსოლუტურად ღია გამჭვირვალე და ის მოიცავს ყველა იმ დაინტერესებული ორგანიზაციებისა თუ უწყებების ინტერესებს, რომელსაც აქვს შეხება პროფესიული განათლების სისტემასთან. ჩვენი გეგმა არის, რომ 2017 წლის ბოლომდე მოახერხოთ პარლამენტში წარდგენა კანონისა, დასრულებულია საჯარო განხილვები, ფაქტორად გადამუშავებული არის კანონი საჯარო განხილვების შედეგად მიღებული კომენტარების საფუძველზე, და ფაქტორად ჩვენ უკვე პირველი სამუშაო ვერსია გვაქვს უკვე მზად. დაუბრუნდეთ ისე წლების საშემოდგომო მიღებას, ალბათ მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის ისიც, თუ რამდენ პროგრამაზე არის გამოცხადებული მიღება და რამდენი პროფესიული სასწავლებელი არის ჩართული. ჩვენ გვაქვს დაახლოებით 21 პროფესიული კოლეჯი და 15 უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელიც ახორციელებს პროფესიულ პროგრამას. მათ შორის უმეტესობა ყველანი მონაწილეობენ საშემოდგომო მიღების პროცესში. გამოცხადებული პროგრამების რაოდენობა არის ძალიან დიდი და შთამბეჭდავი, ეს გახლავთ 100-ზე მეტი პროფესიული პროგრამა. მისი ჩამონათვალი ჩვენ შეგვიძლია და აპლიკანტებმა ასე თქვა სრული სურათის და ინფორმაციის მიღებისათვის შეუძლიათ ნახონ სწორედ ეს VET-MSG საიტი, რომელიც მე ვახცენე. ნახავთ პროგრამების ჩამონათვალს, ნახავთ ასე თქვა ადგილმდებარეობას და მისამართებს კოლეჯებისა, თუ სათხორცელდება ესა თუ ის პროგრამა, და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ამაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს გახლავთ ასე ვთქვა დუალური პროგრამები, დუალურ პროგრამებზე მიღებისათვის ასე ვთქვა მეორე ციკლი, მეორე მიღება. ჩვენ როგორც იცით, დუალური პროგრამის განხორციელება დაიწყეთ სწორედ ერთი წლის წინ საშემოდგომო მიღებაზე 2016 წელს, თუმცა 2017 წლის საშემოდგომო მიღებისათვის, ანუ წელს, ჩვენ ფაქტორად გავაორმაგეთ მათი რაოდენობა და დაემატა 3 ახალი დუალური პროგრამა ტურიზმის მიმართულებით, და როგორც მოგეხსენებათ, შარშან დაიწყეთ სოფლის მეურნეობის მიმართულებით.
ვიდან გაიზარდა ასე ვთქვათ დაფარვის ზონაც დუალური პროგრამებისა გახლავთ ეს გახლავთ ქობულეთის პროფესორ საზოგადოებრივი კოლეჯი რომელიც ტურიზმის მიმართულების პროგრამებს შესთავაზებს აპლიკანტებს და სოფლის მეურნეობის მიმართულების პროგრამებზე დუალურ პროგრამებზე მიიღება ცხადება ახალციხისა და რაჭის ამბროლაურის პროფესიულ კოლეჯებში ანუ როგორც იცით და განმარტავ დუალური პროგრამები რას გულისხმობს ეს გახლავთ ერთობლივი პროგრამა სასწავლებელსა და დამსაქმებელს შორის. ერთი წელია, რა თქვენ ახსენეთ 2016 წლიდან ამოქმედ და დუალური პროგრამა შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ უკვე პირველად შედეგებზე. თუმცა შედეგებზე ინტერესი გასდილი არის და ახალი პროგრამები რადგან გაჩნდა. შედეგებზე ჯერჯერობით ვერ ვისაუბრებთ ამ საბოლოო შედეგებზე, იმიტომ რომ პროცესი არის ფაქტურად ასე ვთქვათ შუალედური ფაზა მიმდინარეობს, იმიტომ რომ პროგრამები არის ორ წელიწად ნახევრიანი, ანუ ჯერჯერობით ერთი წელი არის დასრულებული მათი სწავლის პროცესის. და ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვახორცელებთ მონიტორინგს განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრთან ერთად და ასევე როგორც მოგეხსენებათ დუალური პროგრამების დანერგვაში ჩვენ გვეხმარება ორი საერთაშორისო ორგანიზაცია, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია გაეროს განვითარების პროგრამა და GIZ, ანუ გერმანიის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროგრამით და მონიტორინგი და ასე ვთქვათ კონსულტირება ამ პროცესებში, ვნაიდან როგორც იცით დუალური პროგრამების დანერგვა არის ძალიან ახალი და სიახლე არის სისტემისათვის, ჩვენ გვჭირდება ძალიან ბევრი კონსულტაციები, ანუ როგორც სასწავლებლებს, ასევე თვითონ სამინისტროსაც და ასევე დამსაქმებლებსაც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სასწავლო პროცესის 50%-ზე მეტი ხდება შენს საწარმოში, ასე ვთქვათ, და დამსაქმებლებსაც აუცილებლად კონსულტირება სჭირდებათ, ისევე როგორც ინსტრუქტორებს, რომლებიც აკვირდებიან და ასე ვთქვათ, ჩართული არიან სწავლების პროცესში სტუდენტებთან ერთად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შეფასების პროცესი, როდესაც დამსაქმებელი თავად აფასებს სტუდენტს, რაც უზრუნველყოფს სწორედ აი ამ კონკურენტუნარიანობის გაზრდას აი ამ სტუდენტისათვის, რომელიც შეფასებულია დამსაქმებლის მიერ. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე გარანტირებულად შეგვიძლია ვისაუბროთ ხარისხზე, რომ აქ არის ხარისხი უზრუნველყოფილი და ეს არის რეალურად კეთებით ნასწავლის საქმე, ანუ ძალიან პრაქტიკული, როდესაც უკვე შემდგომში სხვა დამსაქმებელს აღარ მოუწევს დამატებითი რესურსების დახარჯვა იმისათვის, რომ გადაამზადოს კოლეჯში ნასწავლი სტუდენტი. ამიტომ ჩვენ ძალიან, ასე ვთქვათ, ვზრუნავთ იმაზე, რომ მოახდინოთ პოპულარიზაცია დუალური განათლების და დუალური პროგრამების და კიდე უფრო მეტ რესურსებს ვდებთ მომავალ წლებისათვის, რომ გავზარდოთ მასშტაბები ამ პროგრამებისა და მომავალ წელს დაიგეგმება სამშენებლო მიმართულებითაც დუალური პროგრამების განხორციელება. ქალბატონო ირინა, გადაცემის პირველი ნაწილი ჩვენ დავასრულეთ საუბარი დუალურ სწავლებაზე, თუმცა მსმენელების იმ ნაწილისათვის, რომლებიც ახლა შემოგვიერთდნენ, კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ რომ გავმარტოთ, რას გულისხმობს ეს მოდელი? დუალური განათლების სისტემა გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო პროფესიული განათლებისათვის, განათლების ასე ვთქვათ განვითარებისათვის და რამოდენიმე ფაქტორი არსებობს, რაზეც ჩვენ შეგვიძლია დღეს გავმახვილოთ ყურადღება და რაც ძალიან საინტერესო იქნება ამ ეტაპზე აპლიკანტებისათვის. ანუ ეს გახლავთ აბსოლუტურად მთლიანად პრაქტიკაზე ორიენტირებული, ანუ სწავლება კეთებით და გულისხმობს იმას, რომ მაგალითად სასწავლო შედეგები, რომ რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს მიღწეული სტუდენტის მიერ კონკრეტული სასწავლო პროგრამის ფარგლებში, მას გააჩნია კონკრეტულად რაოდენობის რაღაცა კონკრეტული რაოდენობის სასწავლო შედეგები და დუალური პროგრამები გულისხმობს, რომ 50%-ზე მეტი სასწავლო შედეგი უნდა იქნეს მიღწეული რეალურ სამუშაო გარემოში, ანუ ეს ხდება დამსაქმებელთან. ანუ სტუდენტი თან მუშაობს, თან სწავლობს. მას აკვირდება ინსტრუქტორი, რომელიც არის ასევე თანამშრომელი იმ დამსაქმებელთან, ანუ საწარმოში. აკვირდება ინსტრუქტორი, აფასებს მას ფაქტიურად ყოველდღიურად და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დამსაქმებელი საბოლოოდ უკვე კვალიფიკაციის მინიჭების პროცესში არის თვითონ ჩართული. ანუ თუ სასწავლო პროცესში სასწავლო შედეგები იქნა დამაკმაყოფილებლად მიღწეული, მაშინ დამსაქმებელი, ასე ვთქვათ, ამ ინფორმაციას უზიარებს და შესაბამის, ასე ვთქვათ, შეფასებას აკეთებს სტუდენტისას, მას ეკუთვნის თუ არა დიპლომის მიღება და შეიძლება თუ არა გაიცეს მასზე სახელმწიფოს მიერ აღიარებული დიპლომი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს კიდევ მეორე კუთხით, როდესაც ჩვენი სტუდენტები უკვე არიან ადაპტირებული სამუშაო გარემოსთან, იმიტომ რომ როგორც იცით, თქვენ სწავლის პროცესიდან უკვე შრომის ბაზარზე ამ ტრანზიციის პერიოდში კიდევ გარკვეული, ასე
თქვა, სირთულეები ახლავს ხოლმე სტუდენტების შემთხვევაში, იმისათვის რომ ისინი ადაპტირდნენ რეალურად სამუშაო გარემოში, თუმცა ეს შემთხვევა არის გამორიცხული ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მისი სწავლა ფაქტიურად სრულად ხორციელდებოდა, ეს იქნება ასე ვთქვა, ქარხანა, ეს იქნება ვთქვა, ფერმა, თუ ეს იქნება ტელევიზია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ხდებოდა, ხდება მთლიანად ყველაფერი რეალურ სამუშაო გარემოში, რაც ზრდის მის კონკურენტუნარიანობას შრომის ბაზარზე და მისი სწავლების ხარისხი არის უზრუნველყოფილი ფაქტიურად. თქვენ წარმოიდგინეთ ამისი საპირისპირო მოდელი, როდესაც მთლიანად სწავლება ხორციელდება კოლეჯში არსებულ აუდიტორიებში და ან კოლეჯში არსებულ სახელოსნოებში, ვთქვათ. აქ შემდგომი პროცესი, ეს ტრანზიციის პროცესი არის ასევე ძალიან მტკივნეულად გასავლელი აპლიკანტისათვის, თუმცა ამ შემთხვევაში თუ კი დუალურ პროგრამების მასშტაბს ჩვენ გავზრდით, ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროფესიული პროგრამის 50%-ზე მეტი შესაძლებელია იყოს დუალური რეჟიმით განხორციელებული, რაც ისევ და ისევ რაზეც ვთქვათ, დამსაქმებელი დღეს ასე ვთქვათ საყვედურობს და სისტემას და ასე ვთქვათ აქვს პრობლემები, ეს გახლავთ ხარისხი, რომელიც მას არ მოწონს იმ შემთხვევაში, თუ კი თეორიულად მოხდა აი ამ ამათო იმუნარების შეძენა მხოლოდ. დამსაქმებელთან გაქვთ მუდმივი უკავშირი აი ამ დუალური მოდელს გულისხმობ. თქვენ აღნიშნეთ გადაცემის პირველ ნაწილში, რომ ჯერჯერობით რთულია ვთქვათ პირველ შედეგებზე საუბარი, მაგრამ ამ უკავშირიდან გამომდინარე ვთქვათ, თუ არის დამსაქმებლის პოზიცია ცნობილი, რამდენად გვაყოფილია ვთქვათ, როგორ ხედავს ის ამ ბაზრის განვითარებას და ხომ არ აქვთ მათ რაიმე გარკვეული ტიპის შენიშვნები, რომლის გათვალისწინება სამომავლოდ შეიძლება და რომლის გათვალისწინებასაც გეგმავთ. როგორც ვისაუბრეთ, არის ახალი ინიციატივა, რომელიც სიახლეა როგორც თვითონ განათლების სისტემისათვის, ასევე დამსაქმებლისათვის, იმიტომ რომ მან იცის, როგორ განავითაროს საკუთარი ბიზნესი, თუმცა მას შეიძლება არ ქონდეს შეხება საგანმანათლებლო სფეროსთან. ან თუ აქვს შეხება, მას აქვს მოკლევადიანი მის სპეციფიკაზე მორგებული სატრენინგო კურსები, რომელსაც კონკრეტულად რაღაცა გუნდი ახორციელებს ამა თუ იმ დამსაქმებელთან. ეს გახლავთ სახელმწიფოსთან ურთიერთობა დამსაქმებლის შემთხვევაში არის, რა თქმა უნდა, დაკავშირებული გარკვეულ ვალდებულებებთან და პასუხისგებლობასთანაც, იმიტომ რომ ჩვენ აქ როგორც ვისაუბრეთ, ამ შემთხვევაში ხდება სახელმწიფოს მიერ აღიარებული დიპლომის გაცემა და არა სერტიფიკატის გაცემა. და დიპლომის გაცემის შემთხვევაში თქვენ მოგეხსენებათ, რომ საკვალიფიკაციო პროგრამები არის გაცილებით უფრო ხანგრძლივი და ასე ვთქვათ, უფრო მეტად შეფასების სტანდარტებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა საკუთარი ბიზნესის განვითარებისათვის აი ამ ბოლო წლების ტენდენციებზე მინდა ვისაუბრო. კერძო სექტორის განვითარებისათვის ცალსახად ერთმნიშვნელოვნად გააცნობიერა კერძო კომპანიებმა და კერძო სექტორმა, რომ განათლების კომპონენტი მათთვის და ზოგადად ადამიანური კაპიტალი და მისი განვითარება, მისი ბიზნესის განვითარებისათვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. იმიტომ რომ შესაძლებელია კერძო სექტორმა აღჭურვოს თანამედროვე ტექნოლოგიებით მისი საწარმო, მისი ბიზნესი იყოს უზრუნველყოფილი სწორედ აი ამ რაღაცა ინოვაციებით, თუმცა თუ კი ადამიანური რესურსი არ ახლავს მას თან, რომელმაც იცის იგივე მოვლაპატრონობა იქნება თუ გამოყენება ამ ყველაფრის, ან ამ მომსახურების მიწოდება, მისი ბიზნესის განვითარება ძალიან ფერხდება. ამისი მაგალითები ჩვენ უკვე ძალიან ნათლად გვაქვს, იმიტომ რომ ფაქტიურად ყოველთვიურად ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია სხვადასხვა ფორმატებით, ეს იქნება ფორუმები, ეს იქნება კონფერენციები, თუ ეს იქნება სხვადასხვა ასე ვთქვათ პირადი შეხვედრები და ყველა დამსაქმებელი ამ ეტაპზე ვსაუბრობ მსხვილ დამსაქმებელზე, აფიქსირებს იმ პრობლემას, რომელიც მას უდგას და აფიქსირებს იმ აუცილებლობას, რომელიც გულისხმობს, რომ განათლების სამინისტროსთან პარტნიორობის გარეშე და მთლიანად საგანმანათლებლო სივრცესთან პარტნიორობის გარეშე მათი ბიზნესის განვითარება იქნება ძალიან შეფერხებული. ამიტომ ესეთი მაგალითები მე შემიძლია მოგიყვანოთ, როდესაც ჩვენ მაგალითად შევიმუშავეთ კონცეფცია საჯარო კერძო პარტნიორობის შესახებ 2015 წელს და 2015 წლის შემდეგ უკვე დაიწყო მისი განხორციელება. ანუ რას გულისხმობს ეს კონცეფცია საჯარო კერძო პარტნიორობის? ეს გახლავთ დუალური პროგრამების დანერგვა, როგორც ვისაუბრეთ, და ტურიზმის მმართველობით პროგრამები, მაგალითად აჭარაში არსებული მსხვილი დამსაქმებლები, როგორც არის შერატონის სასტუმროები, რედისონის ქსელის სასტუმროები და ბევრი სხვა მსხვილი ასე ვთქვათ და ასე ვთქვათ მაღალი ხარისხის სასტუმროები, ყველანი აფიქსირებენ აი ამ პრობლემას და მიმართავენ ჩვენს პროფესიულ კოლეჯებს დახმარებისათვის საჭირო კადრებით. ისინი ყველანი ჩართულები
ნიშნები არიან სწორედ აი ამ დუალური განათლების მიწოდების პროცესში უკვე ამ მიღებიდან იქნებიან ჩართულები და რაც შეეხება საჯარო კერძო პარტნიორობის კონცეფციის ფარგლებში მეორე მოდელი რომელიც ჩვენ გვაქვს ეს გახლავთ დამსაქმებელთან ერთად სასწავლო კოლეჯების დაფუძნება პროფესიული კოლეჯების დაფუძნება და ამ რეჟიმში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მიღწევებიც ასე შემიძლია ვისაუბრო გუდაურში არსებული სათავგადასავლო ტურიზმის სკოლა სადაც ძალიან მაღალი ხარისხის სწავლებით ხდება გიდები სათავგადასავლო საფეხმავლო გიდები და კიდევ ბევრი სხვა პროფესიის ასე ვთქვათ მიმართულების პროგრამები ხორციელდება მეორე გახლავთ სარკინიგზო სატრანსპორტო კოლეჯი რომელიც ჩვენ საქართველოს რკინიგზასთან ერთად დავაფუძნეთ და მესამე გახლავთ რომელიც დაიწყებს ოპერირებას 2018 წლიდან ეს გახლავთ M კვადრატთან ერთად დაფუძნებული კოლეჯი უკვე სამშენებლო მიმართულების და პროგრამებზე მოთხოვნა პროფესიებზე რომ პრინციპში რაღაცნაირად გავიდეთ გარკვეულწილად რაღაც წლიდან წლამდე ან მიღებიდან მიღებამდე ეს გახლავთ სწორედ მოთხოვნადი პროფესიების შრომის ბაზრის მხრიდან რაც მე ახლა დავასახელე ეს გახლავთ ტურიზმი სადაც გვიჭირს საქართველოში ანუ პროფესიონალი კადრები ეს გახლავთ სოფლის მეურნეობის მიმართულება გახლავთ ნამდვილად პრიორიტეტული რადგან თვით დასაქმებასთან გვაქვს ასევე საქმე ასევე სატრანსპორტო მიმართულებები ეს არის სახმელეთო საჰაერო ტრანსპორტი და სამშენებლო მიმართულება რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ იმ მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმიდან თუ გამოვალთ ასე ვთქვათ და ვისაუბრებთ იმ ინდუსტრიებზე რომელიც მომავალ წლებში უნდა განვითარდეს და ყველაზე მეტი ინვესტიცია ჩაიდოს სწორედ გახლავთ ეს სფეროები ეს არის ენერგეტიკა ეს გახლავთ სამშენებლო მიმართულება როგორ ეს არის მოთხოვნადი როგორც დამსაქმლების მხრიდან ასევე აპლიკანტების მხრიდან ეს არის მოთხოვნადის შრომის ბაზრის მხრიდან თუმცა თუ კი მე დასაწყისში აღნიშნე რომ ჩვენ დარეგისტრირებული ყავს 6000-ზე მეტი ასე ვთქვათ აპლიკანტი და დაახლოებით ის სურათი ესე გამოიყურება მათი გადანაწილი ანუ პირველი არჩევანის მიხედვით რა პირველ ადგილზე ამ ეტაპზე შემიძლია ძალიან ესე ვთქვათ შიდა ინფორმაცია პირველი მონაცემი უფრო სწორედ გაგიზიაროთ ეს გახლავთ მზარეული ყველაზე მოთხოვნადი პროფესია აპლიკანტების მხრიდან ეს გახლავთ IT მიმართულების პროგრამები და გახლავთ ბუღალტერი აი ეს არის პირველი სამი ასე ვთქვათ სამეული რომელიც ფიქსირდება ჯერჯერობით ყველაზე მოთხოვნად პროფესიებად აი ამ რეგისტრაციის პროცესში. თუმცა ვფიქრობ, რომ გარკვეული ასე ვთქვათ შეუსაბამობა გვაქვს ჩვენ მოთხოვნასა და მიწოდებას შორის და ამ პრობლემის აღმოსაფხვრელადაც განათლების სამინისტრო ძალიან ბევრს მუშაობს იმისათვის, რომ მოხდეს ცნობიერების ამაღლებაც, იმისათვის, რომ მოხდეს პოპულარიზება სწორედ იმ პროფესიებისა, რომელიც დღეს ქვეყანას ჭირდება და რომელზეც წეღან ვისაუბრეთ, როგორც შრომის ბაზრის მოთხოვნა, ასე ვთქვათ, და სწორედ დუალური პროგრამების განვითარებაც სწორედ აი ამ ინდუსტრიებში იგეგმება, რომელიც ჩამოვთვალე და ვფიქრობთ, რომ 2018 წლისათვის ჩვენი მონაცემები, ასე ვთქვათ, აპლიკანტების ხრიდან მოთხოვნად პროგრამთან დაკავშირებით ცოტა, ასე ვთქვათ, სახეშეცვლილი იქნება. კიდევ ერთი კითხვა, ქალბატონო ირინა, როგორ გაიგებენ, როდის იქნება, როდის უნდა გავიდნენ ისინი ტესტირებაზე, სად უნდა მივიდნენ, როგორ მიიღებენ ამ ინფორმაციას აპლიკანტები? ინტერესი საკმაოდ დიდია, თუმცა 15 ოქტომბერს სრულდება რეგისტრაციის პროცესი და შემდეგი ეტაპი რა იქნება? 15 ოქტომბერს დასრულდება რეგისტრაციის პროცესი, შემდგომ ჩვენ უკვე ვემზადებით ტესტირების პროცესისათვის, რომელიც ჩატარდება 29 ოქტომბერს, თუმცა ტესტირებამდე აუცილებელია აპლიკანტმა მიიღოს საგამოცდო ბარათი, ასე ვთქვათ, და ამ ყველაფერს ის მიიღებს საკუთარ მობილურ ტელეფონზე მოკლე ტექსტური შეტყობინების საფუძველზე, ასევე რა თქმა უნდა ინფორმაცია დაიდება ვებგვერდზეც, თუმცა აი საგამოცდო ფურცლის ფლობა არის აუცილებელი იმისათვის, რომ პირი მოვიდეს, გავიდეს ასე თქვა ტესტირებაზე. თუმცა ტესტირებამდე ჩვენ იმისათვის, რომ დავეხმაროთ აპლიკანტებს და მათ შეექმნათ წარმოდგენა რა ტიპის ტესტთან არის დაკავშირებული ეს, 28 ოქტომბერს ვატარებთ ხოლმე პრეტესტს, ეგრეთ წოდებულ პრეტესტს, სადაც მათ შეუძლიათ მოსინჯონ თავიანთი ძალები, სანამ გავლენ უკვე ტესტირებაზე 29 ოქტომბერს. საკმაოდ ბევრს ახლეზე ვისაუბრეთ. ჩვენი გადაცემის ჩანაწერი გადის სამშაბათს 21:00-სა და 30 წუთზე ქვემო ქართლის ტელევიზიის ეთერში. თუ გაქვთ თქვათ რაიმე სიახლე, აი ამ რა დამატებითი ინფორმაცია შეგვიძლია მივაწოდოთ ქვემო ქართლის ტელევიზიის მაყურებლებს. პროფესიული განათლებაზე ხელმისაწვდომობა, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა არის სტრატეგიის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ქსელი, რომელიც ჩვენ აქამდე ჰქონდა, იყო ძალიან ასე ვთქვათ მცირე და ვერ ვფარავდით ყველა რეგიონს, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ,
დავფარეთ ყველა რეგიონი, საქართველოს არსებული ყველა რეგიონი, თუმცა ახლა უკვე ჯერ მიდგა მუნიციპალიტეტების რაოდენობის გაზრდაზე, სადაც შესაძლებელია აპლიკანტმა მიიღოს პროფესიული განათლება. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკუთარი საცხოვრებელი ადგილიდან არ იყოს მოშორებული პროფესიული სასწავლებელი, ვინაიდან მათ უჭირთ, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი ხარჯების გაღება. ამ მიმართულებითაც ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სიახლეც. წელს მაგალითად პროფესიული განათლების მიღება შესაძლებელი იქნება წელს პირველ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში, თიანეთის მუნიციპალიტეტში და სტეფანწმინდის მუნიციპალიტეტში, ყაზბეგის მუნიციპალიტეტში და ასევე ვაგრძელებთ გეოგრაფიული დაფარვის გაუმჯობესებაზე ზრუნვას და როგორც იცით, ქვემო ქართლში გვაქვს ჩვენ ერთი კოლეჯი, რუსთავში, ქალაქ რუსთავში, კოლეჯი მოდუსი, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროგრამები, სწორედ ისეთი, რომელიც პასუხობს დღევანდელ შრომის ბაზრის მოთხოვნებს, მულტიპროფილური კოლეჯია, თუმცა შენებული მიმართულებები და ასე ვთქვათ სამკერვალო პროგრამები ძალიან ასე ვთქვათ მაღალი ხარისხით ისწავლება იქ. ახლა მიმდინარეობს რეაბილიტაციის პროცესიც და მომავალ წელს ჩვენ შევხვდებით ახალი გარემონტებული შენობით, თუმცა ვფიქრობთ, რომ მხოლოდ ერთი კოლეჯის არსებობა რეგიონისთვის არ იქნება საკმარისი ქვემო ქართლში და ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვაქვს ადგილობრივ თვითმმართველობასთან მარნეულში და ასევე განვიხილავთ გარდაბნის მუნიციპალიტეტში პალიტეტსაც ფაქტურად ჩვენ ძალიან დიდი საერთაშორისო დახმარებაც გვაქვს ამ მიმართულებით ქვემო ქართლში დამატებით ერთი ლოკაციის გახსნასთან დაკავშირებით. და ბოლო კითხვა, ჩვენი გადაცემის დროს ამწუხაროდ იწურება. ბოლო კითხვა, ჩვენ ვისაუბრეთ დადებით ტენდენციებზე, ვისაუბრეთ სიახლეებზე. თქვენი აზრით, რა არის მთავარი გამოწვევა დღეს პროფესიული განათლების კუთხით? მთავარი გამოწვევა, როგორც დასაწყისში ვისაუბრეთ, ეს გახლავთ საგანმანათლებლო ჩიხის აღმოფხრა, რომელიც ანუ ძალიან მოხარული ვარ, რომ ვაცნობ ასე ვთქვათ მოსახლეობას, რომ ეს საგანმანათლებლო ჩიხი ძირითადად უზრუნველყოფდა იმ ასე ვთქვათ იმიჯს, რომელიც დღეს აქვს პროფესიულ განათლებას, რომ ის კეტავდა გზას უმაღლესი განათლებისაკენ და არ იყო გათვალისწინებული მთელი ცხოვრების მანძილზე სწავლის პრინციპი. თუმცა როგორც გითხარით, ახალი კანონით ეს იქნება უკვე აღმოფხრული და ჩვენ გვექნება სრულიად განსხვავებული სურათი და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა გახლავთ პრესტიჟი და იმიჯი პროფესიული განათლების, რომელიც ეტაპობრივად ჩვენ თუ კი შევხედავთ სტატისტიკას, ნამდვილად გვაქვს გაუმჯობესება და პროგრესი. ყოველ წელს დაახლოებით 1000 სტუდენტით უფრო მეტი ირიცხება პროფესიულ პროგრამებზე, თუმცა ჯერ კიდევ მძლავრი არის ის ასე ვთქვათ მოსაზრება, რომ აუცილებლად ყველამ უნდა ისწავლოს უმაღლეს აკადემიურ პროგრამებზე და რომ პროფესიული განათლება არ არის ალტერნატივა. თუმცა თუ კი თქვენ კარგად გაეცნობით იმ ინფორმაციას, რომელიც ან ვებგვერდზეა შესაძლებელი რომ მიიღოთ, ან თუნდაც ნებისმიერ სასწავლებელში მისვლის შემთხვევაში, თქვენ ნახავთ, რომ ეს გახლავთ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, გაცილებით უფრო მომგებიანი გზა დასაქმებისაკენ. პროფესიული განათლების მიღება არის ძალიან ასე ვთქვათ უფრო მოკლე პერიოდში ხდება ვიდრე უმაღლესი განათლების მიღება და ანუ ასე ვთქვათ მისი დასაქმების მაჩვენებელი არის გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე დღეს ჩვენს ქვეყანაში არის უმაღლესი განათლების კურსდამთავრებულებს შორის. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი ინფორმაციის მოწოდებისათვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი ირინა წეროძე. მე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე და იმედიან კვირას გისურვებთ. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9.